Poznaris Maspinzeli Khelisupleba, Galatsa da Rusuli interesebis psakhurebashi dadanashaulebuli kartuli otsneba isev imukreboda da igineboda parlamentshi. Mmartveli partiis tavze dges rusuli rublebi tsuyoda. Qualam daimaxsovret dedas sheviginebi rogorc ki mak sitqvas axsenebt. Es deputat Mdinaradzis reaktsia sitqva moghalateze. Sxdomaze imqopeboda Qobakhidzets, romelmats rublebis tavze daqris gamotsdileba randomime dgis tsin universitetshi miigo. Адресатებმა ეს შეკითხვა უპასუხოდ დატოვეს. თავზე დაყრილი რუსული რუბლების შემდეგ წყობიდან გამოსულმა ქართული ოცნების წევრებმა თავდაცვის ტაქტიკად ისევ თავდასხმა აირჩიეს. განსხვავებულად არც პარლამენტის თავმჯდომარე მოქცეულა. ამ თემას ეხა იყენებთ სპეკულაციისთვის. აჩვენებს რამდენად არაადეკვატური ბრძანდებით პირადად თქვენ. Qobakhidzis timshvidze zrunva Mamuka Mdinaradzestan ertad rigit meotsnebeebsats daevalat. Satelefono kommunikatsiit chemushavebuli taktikita da saerto message boxit. Tanapartielebma tavdasqmis obyektat amjeradat saparlamento opozitsia shiarchies. Otsnebis gundma banerzi amokitkhuli da berjer gagonil shepasebas. Rusuli otsneba fashizmis braldeba daupirispires. Lideris mimart sitqier tanadgomas gamokhatavdnen savarzlis zurks ukar mdgomi fizikuri dapirispirebis da ambokhis moqvaruli deputatebits. ოცნების მოქმედ და რადიკალურ ფრთას შორის გადანაწილდა გინების მუქარა და გინების პრივილეგიაც. დინარაძემ ჯერ ოცნების ფლანგზე დაყრილი რუსული რუბლები აკრიფა. ოპოზიციისგან ისროლა, შემდეგ წყობიდან და დარბაზიდან გამოვიდა. ოცნების წევრები საკუთარი და თანაგუნდელების საქციელით კმაყოფილები დარჩნენ. მე მინდა გითხრათ, რომ იგივე კუბიორები იყო ზუსტად აღმოყრილი, რაც მანამდე რამდენიმე დღის წინ. საოცრება იცით რა არის? ვაღი, აი გულწრფელად ვაღიერებ, მე არ მიყვარს ხოლმე რაღაც ვერ მოვიგონებ ვერაფერს. გაცილებით მეტი უთხარი, მაგრამ რაღაცა ნაწილი მოჭრეს და ის დადეს. სიტყვის და გამოხატვის კონსტიტუციით გარანტირებული უფლება შეახსენეს ოცნებას ოპონენტებმა. საპარლამენტო ოპოზიციამ ქართულ ოცნებას სახელმწიფოს და მოქალაქეების წინაშე აღებული საკუთარი პოლიტიკური პასუხისმგებლობა კიდევ ერთხელ განუმარტეს. პროტესტი და ამ პროტესტის საჩვენებლად კონკრეტული პერფორმანსი ჰქონდა, ამაზე რეაქცია პარლამენტის სპიკერის, რომ ეს არის არაადეკვატური ადამიანი, არის სამარცხვინო. საქართველოს მოქალაქეების 90%-ის ეს გინება ირაკლი კობახიძეს და მამუკა მდინარაძეს აქვს შეწერილი. დღის ბოლოს თანაპარტიელების დაცვისა და მათი მართლების ტვირთი მიხეილ სარჯელაძეს დაეკისრა. ბოდიში დეპუტატებს მოუხადა. თუ გავითვალისწინებთ იქვე გაჟღერებულ ბრალდებებს პოლიტიკური ოპონენტების მისამართით, გამოდის რომ სარჯელაძის ბოდიში მხოლოდ უმრავლესობას ეკუთვნოდა.